გუგული მაღრაძე ბათუმში ქართული ოცნების ახალგაზრდა წარმომადგენლებს შეხვდა კოალიციის პოლიტიკური საბჭოს წევრი ახალგაზრდა აქტივისტებს არჩევნების მნიშვნელობასა და მოსახლეობის გააქტიურებაზე ესაუბრა. მაღრაძემ აღნიშნა, რომ არჩევნების დღეს ახალგაზრდები არ უნდა იყვნენ შინ. მისივე განცხადებით არჩევნების დემოკრატიულად ჩატარება ქვეყნის წარმატების ერთ-ერთი საწინდარია. შეხვედრას ბათუმელ აქტივისტებთან ერთად ქართული ოცნების ცენტრალური ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ჩვენი საუბარი შეეხება დემოკრატიულ პროცესებში ახალგაზრდების აქტიურობის საქმეს. ადამიანები, რომლებიც უკვე ირჩევენ, რომ პარტიის წევრი იყოს ან პარტიის ხარდამჭერი იყოს, მას განსაკუთრებით მეტი აქტიურობა მოითხოვება იმისთვის, რომ გააგებიოს დანარჩენ მოსახლეობას, მათ შორის ახალგაზრდებს პირველ რიგში, თუ რატომ აუცილებელი არჩევნებში მონაწილეობა. სიმალურად მეტი ახალგაზრდა ერთვება პროცესში, უფრო მეტ, ესე ვთქვათ, განათლებას ღებულობს ამ კუთხით, რომ არჩევნებში მონაწილეობა, თავისი როლი დაინახოს ქვეყნის, ესე ვთქვათ, ბედის გადაწყვეტაში.